ნიშნავს მხარდაჭერითი დასაქმების პროგრამა და ვის შეუძლია ისარგებლოს ამ პროგრამით? სალომე შვენიერაძე, მხარდაჭერითი დასაქმების კონსულტანტი, გვესაუბრება ამ თემის შესახებ. მოგესალმებით, სალომე, მოგესალმებით. დიდი მადლობა, რომ ხართ ეს ჩვენი სტუმარი. დიდი მადლობა თქვენს მოწვევისათვის. პირველ რიგში უნდა აუხსნათ ალბათ ჩვენს მაყურებელს, რას ნიშნავს მხარდაჭერითი დასაქმება და შენ შეგიძლია ისაუბრო ამის შესახებ, თუ რამდენად მოთხოვნადია ეს ჩვენს რეგიონში. Პირველ რიგში თქვენ მადლობა, რომ დაინტერესდით ამ საკითხით, იმიტომ რომ ეს სამწუხაროდში რა დარხდება და ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია ჩემი აზრით დღეს სოციალური კუთხით და მითუმეტეს, როდესაც ამ პროგრამას ანხორციელებს სახელმწიფო ორგანო და ეს არის საქართველოს ჯანდაცვის სამინისტრო, სოციალური მომსახურების სააგენტოს სახით. რაც შეეხება მხარდაჭერის დასაქმებას, ეს არის ნამდვილად სიახლე ქართულ, ესე ვთქვათ, დასაქმების პოლიტიკაში, იმიტომ რომ უკვე 2016 წელიწადნახევარიც არ არის, რაც დაიწყო ეს პროცესი და ნელ-ნელა, რა თქმა უნდა, გარკვეულ შედეგებამდე მიდის. მხარდაჭერითი დასაქმება 2016 წელს ნოემბერში დაახლოებით საქართველოს დედაქალაქში დაიტესტა და შემდეგ 2017 წლიდან საქართველოს თითქმის ყველა რეგიონში ჩაეშვა ეს არის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების დასაქმების ხელშეწყობის პოლიტიკა. გასაგებია და შეინტერესოა, აი თქვით რომ შეზღუდული შესაძლებლობის პირებს შეუძლია, მაგრამ რა მომსახურება შეუძლიათ მათ რომ მიიღონ, სადაც მიიღებენ მხარდაჭერითი კონსულტაციას? ამ სერვისს მხარდაჭერა შემთხვევით არ ქვია და ხელშეწყობად შემთხვევით არ მიხმარია, იმიტომ რომ რეალურად ეს არის ხელშეწყობითი პოლიტიკა მათთვის, რომ დასაქმე. კერძოდ შემთხვევები არის განსხვავებული, ერთ ჩარჩოში არ შეიძლება მოიქცეს, მაგალითად რომ მოიყვანოთ მაგალითები, შეუძლიათ თქვათ მოვიდნენ შეზღუდული შესაძქონე პირები და მხარდაჭერა ითხოვონ თქვათ CV-ს შედგენაში და დამსაქმებელთან კომუნიკაციის წარმოებაში. ან საერთოდ არ კონდეს თქვათ ინფორმაცია სად უნდა მას დასაქმება, ან სად შეიძლება რა ვაკანსია მოიწიოს და ჩვენ მისი უნარების და თქვათ მოტივების გათვალისწინებით დავიწყოთ მისთვის სამუშაო ადგილების თქვათ მორგებული სამუშაო ადგილის მოძებნა. თუმცა ცალსახად აუცილებლად უნდა აღინიშნოს ის, რომ ეს არის აუცილებლად ღია შრომის ბაზარზე კონკურენტული არიან კადრების წარდგენა. სამწუხაროდ, როდესაც მხარდაჭერით დასაქმება გაჩნდა როგორც სერვისი, სახელმწიფო სერვისი, ბევრს ეგონა, რომ ეს იქნებოდა გარკვეული საქველმოქმედო ან რაღაცა ესეთი არა უნარებთან არაშესაბამისი, ვთქვათ, მიდგომა. თუმცა ეს ესე არ არის. თქვენ სთავაზობთ დამსაქმებელს, სრულფასოვან კადრებს, რომელთაც შეუძლიათ იყვნენ კონკურენტუნარიანები და დიახ. შექმნა შესაძლებელი ღია შრომის ბაზარზე. სალომე, რა ხდება მასში, როდესაც თქვა აქვს სურვილი ადამიანს დასაქმდეს, მაგრამ თქვა არ უწყობს ცოდნა ან გამოცდილება ხელს, შეგიძლიათ თუ არა შესთავაზოთ მათ გადამზადების და სტაჟირების პროგრამა? რამდენიმე სიტყვა ჩავეხები იმ პროგრამზე, რომელსაც სოციალური მომსახურების სააგენტო ჯანდაცვის სამინისტრო ფინანსებში ანხორციელებს. ეს არის პირველი ზუსტად გადამზადების პროგრამები სხვადასხვა მიმართულებით საქართველოს მასშტაბით, დაახლოებით უხეშად რო ვთქვათ, რა თქმა უნდა, 92 პროფესიაში, შერჩეულ პროფესიაში მოხდა მოკლევადიანი გადამზადების კურსების დაგეგმა და განხორციელება. ეს იყო შრომის ბაზარზე მოკვლეული საჭირო პროფესიების მიმართულებები. მეორე, ეს არის სტაჟირების პროგრამა, რომელიც ითვალისწინებს 150 ლარის დაფინანსებას ბენეფიციარზე. მაშინ როდესაც კი სრულად ანაზღაურებს ჯანდაცვის სამინისტრო, მაშინ როდესაც დანახარჯი ამ შემთხვევაში არ აქვს დამსაქმებელს აბსოლუტურად და ეს თანხა გათვლილია მხოლოდ, რა თქმა უნდა, მგზავრობაზე ან კვების ხარჯებზე. სხვა ტიპის ხარჯები არ მოისაზრება ამ თანხაში. და შემდეგი არის ხელფასის თანადაფინანსების ან სუბსიდირების კომპონენტი, რომელიც გულისხმობს 50%-იან თანადაფინანსებას ხელფასში. ეს ძალიან მოგებიანი. დიახ, მაგალითისთვის რომ ვთქვათ, 500 ლარის შემთხვევაში 250 ლარს 4 თვის განმავლობაში იხდის ჯანდაცვის სამინისტრო და 250 ლარს დამსაქმებელი. მაგრამ ინფორმირებულობაზეც რომ ვისაუბრეთ, ამიტომ ინფორმირებულია ის ადამიანები, ვისიც არის სამიზნე ჯგუფი ამ პროგრამის და საინტერესოა, ამიტომ
Movides ჩვენთან და გვთხოვოს რომ აი იქნებ ყავდეთ შესაბამის ვაკანტურ თანამდებობაზე შესაბამის უნარებით კადრი თუმცა ეს არ ხდება ხოლმე მე მახსენდება მხოლოდ რამდენიმე შემთხვევა დასაქმების დიახ ძირითად ვარიანტში ჩვენ გავდივართ გასაუბრებას დასაქმების მსურველთან და უნარების შეფასების შემდგომ ვეძებთ ვაკანსიას ან იმ პორტალებს რომელიც ღია ყველასთვის ან თქვათ პირადი კონტაქტები არის განსხვავება კერძო სექტორს და სახელმწიფო სერვისებს შორის. განსხვავება ძალიან დიდია. სამწუხაროდ დღესდღეობით არ არსებობს კვლევა, რომელიც დაადასტურებს ამ განსხვავებებს. თუმცა მინდა გითხრათ, რომ ეს განსხვავება სავალალოა. სახელმწიფო სექტორი ფაქტიურად არ აქტიურობს და არ არის ღია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების დასაქმებისთვის. თუმცა ამას საკმაოდ ობიექტური მიზეზი აქვს. კერძოდ ის, რომ თქვენ მოგეხსენებათ, რომ თქვა სახელმწიფო საჯარო სამსახურებში არსებობს კონკურსის წესი, ძირითად ვარიანტში არსებობს კონკურსის წესით მიღება და თქვა ყველა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირისთვის ეს კონკურსის წესიც ღია. თუმცა ამ შემთხვევაში ხო, ბარიერია, იმიტომ რომ არის საკმაოდ მაღალი მოთხოვნები და ვთქვათ, ვერ ერგება შრომის მაძიებელი ამ მოთხოვნებს. აი ახლა ამ მომენტისთვის რამდენი ბენეფიციარი ყავს, ვინც ელოდება სამსახურს და არის პოტენციური სამწუხაროდ სტატისტიკისგან ყოველთვის ვიკავებ ხოლმე თავს, იმიტომ რომ ეს ყოველთვის არის ცვალებად. თუმცა დაახლოებით ეს მერყაობს 40-დან 50 კაცამდე და მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ მაღალია მაჩვენებელი დასაქმებისაც, მაგრამ ეს განაპირობა ერთგვარად აი ამ პერიოდმა, რომელიც აქამდე იყო, ეს არის საკურორტო პერიოდი და ხშირად სფეროები, თქვა, რომელიც საკურორტო დროს აქტიურობენ ხოლმე დასაქმების კუთხით, აქტიურობენ სეზონურ რეკლამაში არ ჩამოგვართვეს საზოგადოებრივმა და ძალიან კარგი იქნება იმ კომპანიების დასახელება, ვინც ამ პროექტში ღებულოს მონაწილეობას, თუ არის რომელიმე კომპანია, ვინც აქტიურად მონაწილეობს პროექტში. რამდენიმე არის გამორჩეული, იმიტომ რომ ერთია, როდესაც ასაქმევ, მაგრამ მეორეა, როდესაც რომელი სფეროებია. უფრო რომელი სფერო აქტიურობს. განსაკუთრებით აქტიურობს, რა თქმა უნდა, სასტუმროს სფერო და ამ მიმართულებით სხვადასხვა მიმართულებები, იმიტომ რომ სასტუმრო იცით, რომ ძალიან დიდი სფეროა და შეიძლება თქვა სხვადასხვა მიმართულებით ამ კონტექსტში დასაქმება ადამიანს. თუმცა მე ერთი რამ მინდა ვთქვა, რომ აუცილებელია ამ პროცესში ცალსახად მინდა აღვნიშნო, რომ სამწუხაროდ დამსაქმებლების მხრიდან დღესდღეობით არ შეინიშნება სოციალური პასუხისგებლობის ნიშნები და ეს ძალიან დამაბრკოლებელი ფაქტორია დასაქმების პროცესში. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ ეს მიდგომა, რომელიც არის ბრიტანული და რომელსაც მხარდაჭერით დასაქმება ქვია ჩვენ შემთხვევაში, არის აუცილებლად კლიენტზე ცენტრირებული და არ მინდა გაიგოს თქვა ჩვენ მოსვენებმა ბენეფიციარმა, რომ ჩვენ ვიღებთ 100%-იან პასუხისგებლობას მის დასაქმებაზე, იმიტომ რომ ძალიან ესეთი ჯაჭვურია პროცესი. ამ პროცესში ამას ყველას ერთად პასუხისგებლობა. კი, პასუხისგებლობა გადანაწილებულია როგორც ჩემზე, როგორც თქვა ადვოკატირების კუთხით, მოძიების კუთხით, თქვა გაძლიერების კუთხით ბენეფიციარს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ისე დამსაქმებელს, რომელიც არა უპირობოდ არამედ ღია იქნება დიალოგისთვის და ასევე ბენეფიციარს, რომელიც
ასე იქნება ძალიან მოტივირებული და გააზრებული იქნება რა თქმა უნდა მას დასაქმება პირველ რიგში ის რა არის ეს და დიდი მადლობა და ვიმედოვნეთ იმ ადამიანებს ვინც ეხა ბენეფიცირებენ რიგში დგანენ იმისთვის რომ დასაქმნენ რომ ყველა მადგანი მინდა რომ დასაქმნეს და იყოს დასაქმებული ჩვენ ქვეყანაში იყო სალომა შვენიერა და ხარაჭერი დასაქმნა ძალიან დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებთ და იმედია ამეთერ შემდეგ მომართვენობა კიდევ უფრო გაიზრდება ჩვენს კონსტანტულად ამის იმედი მადლობა სალომე დიდი მადლობა